ექიმი ვარ. ბალტიმორში ოპერაცია მაქვს დანიშნული. დღესვე უნდა გავფრინდე. რამე მომიხერხე, თვალდილით ადგილზე უნდა ვიყო. ბოდიში, მე ციგივე პრობლემა მაქვს, მაგრამ მგონი რაღაც მოვიფიქრე. ასე სადგაჩქარებად. ხვალ ვქორწილი მაქვს. გილოცავთ. არა. ჩვენ ორს არა. უბრალოდ მე. დაზიანებული. თქვენი ტელეფონი გადახილია, ჩემი კიდევ არ იჭერს. ქალაქისგან ძალიან შორს ვართ. თუ წავალთ, მაშველები ვერ მოგაგნებენ. აქ სიკვდილს არ ვაპირებ. ალბათ უკვე გვეძებენ. პილოტმა ფრენა არ დაარეგისტრირა. არავინ არ იცის სად ვართ. საჯმის გარეშე სამი კვირა გავძლებთ. უწყლოდ სამი დღე. Тавше саприс гаражеке максимум 3 საათს. შეიძლება ერთად დავიხოცოთ. მე კი საერთოდ არ გიცნობ.